ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერმა საქართველოს მთავრობის პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე ილაპარაკა. მეთიუ მილერმა პრესკონფერენციაზე ჟურნალისტის ალექს რაუფოგლუს შეკითხვას უპასუხა და განაცხადა, რომ აპირებენ საქართველოს მთავრობა განსაჯონ მის პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე დაყრდნობით. მეთიუ მილერის თქმით, ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილებები დამოკიდებულია ქმედებებზე, რომლებსაც საქართველოს მთავრობა იღებს. მილერმა ასევე განაცხადა, რომ მათ კანონით არ აქვთ უფლება დაასახელონ იმ ადამიანების სახელები, რომლებზეც სავიზო შეზღუდვაა დაწესებული. ამერიკის კონგრესში საქართველოსთან დაკავშირებით გამართულ მოსმენას შეფასებები მოჰყვა. შეერთებული შტატების გზავნილებს იზიარებს ოპოზიცია. უმრავლესობის წევრები კი ამერიკასა და საქართველოს შორის ურთიერთობების გადატვირთვის მნიშვნელობაზე ამახვილებენ ყურადღებას და ამბობენ, რომ გამოთქმული კრიტიკა უსაფუძულოა. ქართული ოცნება ჩინეთის საკითხზე კონგრესში გაკეთებულ განცხადებებსაც გამოეხმაურა და ანაკლიის პორტის მშენებლობაზე გაამახვილა ყურადღება. Არჩევიან დასავლეთში ადამიანები, რომელსაც საქართველოს მიმართ აქვთ საკუთარი მიზნები, მათ საქართველოს როლი მიაჩნიათ სხვაგვარად და ეს ეწინააღმდეგება მათ დასამწუხაროდ ქართველი ხალხისა და ხელისუფლების სვლაგეს. ჩვენ გვაქვს მშვიდობის პოლიტიკა, ჩვენ ვამყარებთ მშვიდობას ქვეყანაში, სტაბილურობას ვამითარებთ ეკონომიკას და ეს ადამიანები სწორედ იმიტომ ერჩიან ამ კანონს, რადგან ამ კანონის მეშვეობით შეიძლება პრევენცირება მოხდეს ძალიან მავნე პროცესების, რომლებიც იგეგმება წინასაარჩევნოდ. ხორციელდებოდა ძალიან ბევრი წლის განმავლობაში. როგორ შეიძლება თქვა მშვიდობის ყოფილ ხელისუფლებაზე, რომ ის მავნეა და ხალხს ვნებს, და აქო NGO სექტორი, რომელიც იკვებება ამ დონორებისაგან დიდწილად. ტერორიზმის მომზადებისა და შეთქმულების საქმეზე გამოძიება გრძელდება. თბილისის საქალაქო სასამართლოში დილიდან უკრაინაში მებრძოლი ქართველები გამოიკითხნენ. ტერორიზმისა და სახელმწიფო გადატრიალების მუხლებით მიმდინარე გამოძიებაზე განცხადებები კეთდება პოლიტიკურ სპექტრშიც. ერთი წამით დავუშვით, რომ არავინ არაფერი იცოდა მათი მხრიდან. რატო უნდა მოგაფიქრდეს ამ შემთხვევაში, რომ ორი მუხლია შემთთვის ცნობილი? მოწმე ხარ, მისი ადვოკატი ხარ, ნაცი ხარ, თუ მისი ტელევიზია ხარ, რატომ უნდა მოგაფიქრდეს, რომ შეთქმულების მუხლი გაამხილო და ტერორიზმის მუხლი დამალო? შემდეგ, როდესაც თავისით ინფორმაცია გახმოვანდება და სამი დღის თავზე ყველა გაიგებს, რომ ტერორიზმის მუხლიც არის, შემდეგ მალავდნენ საგულდაგულოდ იმას, რომ ბიძინა ივანიშვილის სახელი და გვარი ფიგურირებდა, როგორც სავარაუდო მსხვერპლი ამ სავარაუდო დანაშაულისა. რატომ უნდა დამალო ეს ყველაფერი, თუ რაღაცაში არ არის საქმე? ამის იქით ალბათ მსჯელობითაც ვერ წავალთ და თუ ისინი უბრალოდ ეხა ღლიცინებენ იმაზე, რომ ადამიანის მოკვლას აპირებდა ვიღაცა, საღლიცინო ამბავი არ არის ეს? ერთი და მეორე, იმ ფონზე, როდესაც მსოფლიოში ჭყალებში ემთხვევა ბევრი მსგავსი მოვლენა ერთმანეთს, განსაკუთრებული ყურადღება ამის აქცევი და ზუსტად ამას აკეთებს, როგორც ხედავთ, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო წვრთნები სომხეთში საფრანგეთისგან შეიარაღების მიღება და ევროკავშირის სამხედრო დახმარება ახალისებს სომხეთს. განახორციელოს პროვოკაციები და მიუთითებს მის მზადებაზე აზერბაიჯანის წინააღმდეგ მორიგი ომისთვის. ამის შესახებ აღნიშნულია აზერბაიჯანის თავდაცვის სამინისტროს განცხადებაში. აზერბაიჯანის თავდაცვის უწყების განცხადების თანახმად, ქალბაჯარის მიმართულებით, მძიმე შეიარაღების გამოყენებით და თოვუზის მიმართულებით, კვადკოპტერების გამოყენებით სომხეთმა პროვოკაციები ჩაიდინა. რუსეთ-უკრაინის ომზე ჩეხეთის პრეზიდენტმა ისაუბრა. პეტრ პაველის განცხადებით, რუსეთისა და ჩინეთის გარეშე სამშვიდობო მოლაპარაკებები შეუძლებელი იქნება. მისივე თქმით, მოლაპარაკებებს აზრი არ ექნება, თუ მოსკოვი გააგრძელებს ისე იმოქმედოს, როგორც ამას აქამდე აკეთებდა, კერძოდ უკრაინის კაპიტულაციის პირობების წამოყენებით.
რუსეთი მოლაპარაკებების პროცესისთვის ღია, მაგრამ ჯერ უნდა გავიგოთ, რამდენად არის მზად ამისთვის უკრაინული მხარე. ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივანმა დიმიტრი პესკოვმა განაცხადა. პესკოვმა აღნიშნა, რომ მოლაპარაკებების შესახებ ჯერ ბევრი საკითხია გასარკვევი. Donald Trump's Ukraine is a strong leader of the government, General Lieutenant Kit Kellogg, who is the American Smith-Smith interview with Kellogg and Bobstrom. The government is the territory of the government, თუ კამალა ჰარისი პრეზიდენტის პოსტის დაკავება შეძლებს, ის ამერიკას გაანადგურებს. ეს განცხადება დონალდ ტრამპმა ჩრდილოეთ კაროლინაში მხარდამჭერებთან შეხვედრის დროს გააკეთა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატმა პოტენციური კონკურენტის პოლიტიკა მკაცრად გააკრიტიკა. Italy's Premier Ministry 26 ივლისს ჩინეთში ვიზიტით გაემგზავრება. Premier Ministry's პოსტის დაკავების შემდეგ ეს ჯორჯია მელონის პირველი ვიზიტი იქნება ჩინეთში. სააგენტო Reuters-ის ცნობით ვიზიტის მიზანია ჩინეთთან სავაჭრო ურთიერთობების გაუმჯობესება. Როგორც მოსალოდნელია, ჯორჯია მელონი მოლაპარაკებებს გამართავს პრეზიდენტ სი ძინპინთან და პრემიერ მინისტრ ლი ციანთან. Alexandre Lukashenko Moskovში გაემგზავრა. Ამის შესახებ ინფორმაციას ბელარუსის სახელმწიფო სააგენტო ბელტა ავრცელებს. ბელარუსის პრეზიდენტი რუს კოლეგას ვლადიმერ პუტინს შეხვდება. Ორი ქვეყნის მეთაური ბელარუს-რუსეთის ურთიერთობების განვითარების, აქტუალურ საკითხებს, სამოკავშირეო პროექტების ხელშეწყობის, რეგიონული უსაფრთხოებისა და საერთაშორისო დღის წესრიგის საკითხებს განიხილავენ, წერს სააგენტო. Сирийский президент Башар ал-Асади Московში ჩავიდა. Reuters-ის ინფორმაციით ასადი კრემლში რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინს შეხვდა. ოფიციალური შეხვედრის დროს პუტინმა ასაც განუცხადა, რომ ახლო აღმოსავლეთის რეგიონში კვლავ დაძაბული ვითარება, რის გამოც თანამშრომლობა აუცილებელია. თავის მხრივ ასადმა აღნიშნა, რომ სირიასა და რუსეთს შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარებიდან 80 წლის გასვლის შემდეგ ქვეყნები ურთიერთობას აღრმავებენ. Რუსეთმა და ჩინეთმა ერთობლივი საჰაერო პატრულირება განახორციელეს. Ამის შესახებ ინფორმაციას რუსეთის თავდაცვის სამინისტრო აღწელებს. Რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ცნობით რუსეთისა და ჩინეთის სტრატეგიულმა ბომბდამშენებმა ერთობლივი საჰაერო პატრულირება ჩუკოტკისა და ბერინგის ზღვებისა და წყნარი ოკეანის ჩრდილოეთ ნაწილის თავზე ჩაატარეს. Ისრაელის თავდაცვის ძალებმა ღაზის სექტორში 5 მძევლის ცხედარი ნახეს. Როგორც საჰალში განმარტეს ჰამასის რადიკალებმა 5-ვე მძევალი, 2023 წლის 7 ოქტომბერს ისრაელზე თავდასხმის დღეს მოკლეს. მათგან ერთ-ერთი ისრაელის საზღვრისპირა დასახლებაში მცხოვრები მასწავლებელი, დანარჩენი 4 კი სამხედრო მოსამსახურეები იყვნენ. ისრაელის პრეზიდენტმა ისრაელის თავდაცვის ძალებს მძევალთა ცხედრების აღმოჩენისა და სამშობლოში დაბრუნებისთვის მადლობა გადაუხადა. Ბენიამინ ნეთანიაჰუ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში სიტყვით გამოსვლისას ღაზას სექტორის დემილიტარიზაციის და დერადიკალიზაციის მოწოდებით გამოვიდა. იმ დღეს, როდესაც ჩვენ ჰამას დავამარცხებთ, ახალი ღაზა აღმოცენდება. ეს ნიშნავს სრულ გამარჯვებას და ჩვენ ამაზე ნაკლებს არ დავთანხმდებით. ამერიკა და ისრაელი ერთად უნდა დადგნენ, როდესაც ჩვენ ერთად ვდგავართ, ძალიან მარტივი რამ ხდება, ჩვენ ვიმარჯვებთ, ისინი მარცხდებიან, განაცხადა ისრაელის პრემიერ-მინისტრმა.